ავღანეთში საქართველოს პარლამენტის არჩევნები მიმდინარეობს. არჩევნები 2016, მედია ცენტრი უცხოელი და ქართველი ჟურნალისტებისთვის. 2017 წლის ბიუჯეტი პროექტის მიხედვით 10 მილიარდ ნახევარზე მეტი ლარი იქნება, რომელ უწყებას აკლდება ან ემატება და ფინანსება. აუცილებელია შინაგან საქმეთა სამინისტრომ დანაშაული ცხელკვალზე გახსნას, ომბუდსმენი გივით არგამაძის მანქანის აფეთქების ფაქტს ეხმაურება. დღეიდან თუშეთს ციფრული ტელემაუწყებლობა აქვს. გურამ დოჩანაშვილი გურჯაანში, ინფორმაცია კახეთიდან. მე საქართველოს მოქალაქე ვარ. თავისუფალი არჩევანი ჩემი უფლებაა. სესჩილერდე ისტრა ჩეთმეს, მანე ვეთანდაშვილი ბორჯუმდორ. ეს კნუ მე მანტრუციონერი. ჩვენ მიგვიდება. ავღანეთში მტკიცე მხარდაჭერის მისიაში მონაწილე ქართველი სამხედროები საქართველოს პარლამენტის არჩევნებში დღეს დილიდან მონაწილეობენ. ავღანეთის ტერიტორიაზე ორი საარჩევნო უბანია გახსნილი. ქაბულში მტკიცე მხარდაჭერის მისიის შტაბში დისლოცირებული ალფა ასეულის სამხედროები კი პარლამენტის არჩევნებში, როგორც ბაგრამის საარჩევნო უბნის ამომრჩევლები, გადასატანის საარჩევნო ყუთის მეშვეობით იღებენ მონაწილეობას. საარჩევნო უბნები სპეციალურად მოაწყდა აღჭურვა ცენტრალური საარჩევნო კომისიის ავღანეთში წარგზავნილმა ჯგუფმა. ინფორმაციას თავდაცვის სამინისტრო ავრცელებს. ჩვენები 2016-ს ნატოსა და ევროკავშირის შესახებ საინფორმაციო ცენტრი უმასპინძლებს. მედია ცენტრის პრეზენტაცია ჟურნალისტებისთვის დღეს გაიმართა. როგორც უწყებაში განმარტეს, არჩევნების სრულფასოვნად გაშუქების მიზნით ცენტრის პირველი სართული არასამთავრობო სექტორს ბრიფინგებისთვის დაეთმობა. მეორე სართულზე კი სამუშაო გარემო ჟურნალისტებისთვის გამზადდება. მედია ცენტრი ღია იქნება ყველა აკრედიტირებული საერთაშორისო თუ ადგილობრივი მედიისთვის. ცენტრში აცხადებენ, რომ ჟურნალისტებისთვის უზრუნველყოფილი იქნება შესაბამისი ტექნიკური აღჭურვილობა. დღეიდან ფუნქციონირებას იწყებს საერთაშორისო მედია ცენტრი, რომელიც ღია არის ყველა აკრედიტებული მედია საშუალებისათვის, როგორც საერთაშორისო ისე ადგილობრივი ჟურნალისტებისათვის, იმისათვის, რომ მაქსიმალური კომფორტული გარემო შეიქმნათ სამუშაოდ. მედია ცენტრი ფუნქციონირებს საარჩევნო პერიოდში, როგორც ასე ვთქვათ, 8 ოქტომბერს, ასე 24-თიან რეჟიმში, ასე არჩევნების შეჯამებამდე, შესაბამისად ნებისმიერ მსურველს გელოდებით და იმედი გვაქვს, რომ აღნიშნული სივრცით აქტიურად გამოისარგებლებით. საერთაშორისო მედია ცენტრი არჩევნები 2016 ფუნქციონირებს 24-თიან რეჟიმში, განსაკუთრებით არჩევნების პერიოდში, თუმცა არჩევნების შეჯამებამდე ყოველს მსურველს შეუძლია მოვიდეს, განსაკუთრებით რა თქმა უნდა გათვლილი საერთაშორისო მედია წარმომადგენლებზე, თუმცა ველით ადგილობრივ ჟურნალისტებსაც, იმისათვის, რომ მაქსიმალურად ხელი შეუწყოთ მათ მუშაობას. ცენტრი აღჭურვილია ყველა საჭირო ტექნიკით, მათ შორის როგორც კომპიუტერული, ასევე სტრაფი ინტერნეტ სივრცით, გვაქვს ღია სივრცეები და მაქსიმალურად დამოუკიდებელ სივრცეს გთავაზობთ იმისათვის, რომ აქტიურად იმუშაოთ და ასე ვთქვათ, ძალიან მნიშვნელოვანი როლი, რაც მედია საკითხია, განსაკუთრებით ჩვენი მხრივ პატარა წვლილი შევიტანოთ ამაში. 2017 წლის ბიუჯეტი პროექტის თანახმად 10 მილიარდ 555 მილიონი ლარი იქნება, რაც წინა წელთან შედარებით თითქმის 1 მილიარდით მეტია. ქვეყნის მთავარი ფინანსური დოკუმენტი პარლამენტში განსახილველად უკვე წარდგენილია. ზრდაალი წინა წელთან შედარებით და ბიუჯეტი დაგეგმილია 4%-იან ეკონომიკურ ზრდაზე, რაც საკმაოდ პოზიტიური პროგნოზია დღევანდელი რეალობის გათვალისწინებით, რომ 3%-იანი ეკონომიკური ზრდა ჰქონდა, ზოგადად რთულია ამ მაჩვენებლით თქმა, რომ ეკონომიკური ზრდა 4% იქნება, თუმცა ამ მაჩვენებლის გათვალისწინებით დაგეგმილი ბიუჯეტი და უნდა მივიღოთ როგორც მოცემულობა. საქართველოს რეგიონულ მაუწყებელთა ასოციაციამ მომავალი წლის ბიუჯეტის პროექტის შესახებ შეფასებები ექსპერტებსა და სახელმწიფო უწყებების წარმომადგენლებს თხოვა. თავაზობთ მათ პოზიციებს 4 უწყების: სოფლის მეურნეობის, გარემოს დაცვის, ჯანდაცვის და განათლების სამინისტროების დაფინანსების შესახებ. სოფლის მეურნეობის სამინისტრო ბიუჯეტის პროექტის თანახმად 228 მილიონ 140 000 ლარს მიიღებს, რაც წინა წელთან შედარებით 83 მილიონ 210 000 ლარით ნაკლებია. 2016 წელს უწყების დაფინანსება 321 მილიონ 350 000 ლარი იყო. ამოღებულია საერთოდ სუბსიდირების პროგრამები, რომ აღარ არის თანხა გამოყოფილი ციტრუსის სუბსიდირებაზე, ყურძნის ფასის სუბსიდირებაზე და ასევე საგაზაფხულო სამუშაოების დაფინანსებაზე. ეს არის უფასო ხნათესვის პროგრამები, ეს ხარჯები საერთოდ ამოღებულია. ძირითადი შემცირება ამაზე მოდის, თუმცა ასევე შემცირებულია აგროდაზღვევის პროგრამის დაფინანსება, თქვა შემცირებულია
ამელიორაციის პროგრამების დაფინანსებაც. სოფლის მეურნეობის სამინისტროში ბიუჯეტის პროექტის მიხედვით უწყებისათვის შემცირებული დაფინანსების შესახებ ვიდეო კომენტარზე უარი განგვიცხადეს და პასუხი წერილობით გვაცნობეს. აგრობარათებს რაც შეეხება, ეს არის მცირე მიწიან ფერმერთა დახმარების პროგრამა, რომელიც ანონსდებოდა, რომ სამწლიანი იქნებოდა და 4 წელიწადს გაგრძელდა. ყოველთვის ცნობილი იყო, რომ პროგრამა დასრულდებოდა. ყურძნის სუბსიდირებისთვის კი ბიუჯეტში მომავალ წელს მიმდინარე წლის მსგავსად 25 მილიონი ლარია გათვალისწინებული. აღნიშნული ციფრის პოვნას ჩვენ ბიუჯეტის პროექტში შევეცადეთ, მაგრამ მსგავსი ჩანაწერი დოკუმენტში ვერ ვნახეთ. მიუხედავად ამისა, წლევანდელი პრაქტიკის მაგალითზე დაყრდნობით შეიძლება ითქვას, რომ სუბსიდირებისთვის თანხა არც მიმდინარე წლის ბიუჯეტით იყო გათვალისწინებული, თუმცა რთველამდე რამდენიმე თვით ადრე სახელმწიფო მევენახეებისაგან ყურძნის შესაძენად 25 მილიონი ლარი გამოყო. რამდენად ეფექტიანია ყურძნის სუბსიდირება საკითხზე ორი კვირის წინ გადაცემა განსხვავებული აზრის ფორმატში ჩვენ სოფლის მეურნეობის მინისტრს ვესაუბრეთ, რომელმაც აღიარა, რომ ფასის სუბსიდირება არ არის სწორი მექანიზმი სექტორის განვითარებისთვის. სუბსიდირება ფასის არ არის სწორი მექანიზმი დაუშვათ სექტორის განვითარების. სწორი მექანიზმი სექტორის განვითარების არის ღირებულებათა ჩაჭვის ყველა კომპონენტის განვითარება და ჩვენი პოლიტიკა, ჩვენი ხელისუფლების პოლიტიკა ხშირად იყო ამაზე საუბარი, არის მემარჯვენე ცენტრისტული, რაც გულისხმობს პოზიტიური მასტიმულირებელი მექანიზმების შემოტანას ეკონომიკაში. 2017 წლის ბიუჯეტის პროექტის მიხედვით 4 მილიონ 150,000 ლარით შემცირდა დაფინანსება გარემოს დაცვის სამინისტროსთვის. მომავალ წელს განკარგვისთვის უწყებას 37 მილიონ 950,000 ლარი ექნება. 2016 წელს კი ციფრი 42 მილიონ 100,000 ლარს შეადგენდა. თანამედროვე მსოფლიოში გარემოს დაცვით ღონისძიებები საკმაოდ მნიშვნელოვანია, თუმცა უნდა გავითვალისწინოთ, რომ საქართველო არის განვითარებადი ქვეყანა, შესაბამისად რთულია იმ რესურსების გამონახვა, რომელიც საჭიროა გარემოს დაცვით ღონისძიებისათვის. ამ შემთხვევაში ვფიქრობ, რომ იგივე ჯანდაცვის ღონისძიებებს და სოციალურ დახმარებებს თავრობა უფრო მეტ ყურადღებას აქცევს და ეს უფრო მეტად მტკივნეულია მოსახლეობისთვის, ვიდრე გარემოს დაცვითი ღონისძიებები, მიუხედავად იმისა, რომ არანაკლებ მნიშვნელობისაა თუ გავითვალისწინებთ მიმდინარე მოვლენებს თანამედროვე მსოფლიოში. უწყებაში ბიუჯეტის საბოლოო ვერსიის დამტკიცებამდე გამოყოფილი თანხის ოდენობაზე საუბარი არარელევანტურად მიაჩნიათ. ამ ეტაპზე საბიუჯეტო კონსულტაციები არ დასრულებულა და რაიმე კომენტარის გაკეთება არარელევანტურია. აღნიშნული სამინისტროებისაგან განსხვავებით, ბიუჯეტის პროექტის თანახმად დაფინანსება 138 მილიონი ლარით ეზრდება ჯანდაცვის სამინისტროს. დოკუმენტის თანახმად მომავალ წელს უწყება 3 მილიარდ 330 მილიონ ლარს მიიღებს. გასული წლის დაფინანსება კი 3 მილიარდ 162 მილიონი ლარი იყო. ჯანდაცვის სამინისტრო არის ერთ-ერთი გამონაკლისი, რომელიც არამარტო ითვისებს ბოლომდე, უფრო მეც ხარჯავს, რაც თავისუფლად უარყოფითია. ძირითადად მას გადახარჯვა აქვს ჯანდაცვის პროგრამების მიმართულებით, ყველაზე მეტად საყოველთაო ჯანდაცვის მიმართულებით. წელს დაჭირდება დაახლოებით 80 მილიონი ლარით მეტი, ვიდრე გამოყოფილი იყო და წლის ბოლომდე ეს ფული უნდა მოიძიონ. აქედან გამომდინარე, გაისა ჩადებული 150 მილიონის და არ იქნება საკმარისი, იმიტომ რომ აქ ჩადებულია ის, რომ ივლისიდან გაიზარდა პენსია, ეს გაზრდილი პენსია გაისა უკვე 12 თვე უნდა დარიგდეს, ამიტომ დაახლოებით 90 მილიონით უფრო მეტი თანხა დაჭირდება, ეს არის ჩადებული, სხვა ახალი ზრდა პენსიის იქ არ არის. ვიდეო კომენტარზე უარი გვითხრეს ჯანდაცვის სამინისტროშიც და სოფლის მეურნეობის სამინისტროს მსგავსად პასუხი წერილობით გაგვცეს. საყოველთაო ჯანდაცვის ხარჯების დაფარვა ამ ეტაპზე გეგმის მიხედვით მიმდინარეობს. ჯერ შეუძლებელია იმის პროგნოზირება, დასჭირდება თუ არა წლის ბოლოს საყოველთაო ჯანმრთელობის დაცვის პროგრამას დამატებითი თანხები. თუ ამის საჭიროება იქნება, მთავრობა მიიღებს შესაბამის გადაწყვეტილებას და პროგრამის მიმდინარეობას საფრთხე არ შეექმნება. რაც შეეხება მომავალი წლის ბიუჯეტს, ჯანდაცვის სამინისტროს წარდგენილი აქვს თავისი მოსაზრებები და პარამეტრები ფინანსთა სამინისტროში. მიმდინარეობს მუშაობა და ბიუჯეტის პროექტის საბოლოო ვერსიის ფორმირების შემდეგ გვეცოდინება, როგორი იქნება საყოველთაო ჯანდაცვის პროგრამის ბიუჯეტი. ჯანდაცვის სამინისტროს მსგავსად ბიუჯეტის პროექტის მიხედვით დაფინანსება ეზრდება განათლებაზე პასუხისმგებელ უწყებასაც. ამ შემთხვევაში მატება თითქმის 94 მილიონ ლარს აღწევს. პროექტის თანახმად 2017 წელს სამინისტრო 1 მილიარდ 25 მილიონი ლარით დაფინანსდება. 2016 წელს კი ეს რიცხვი 971 მილიონ 340 000 ლარს შეადგენდა. 2017 წლის ბიუჯეტში არ არის გაზრდილი მეცნიერების ნაწილი, არ არის მასალათა პროფესიული განვითარების ნაწილი, არ არის სასწავლო გეგმების დანერგვის ნაწილი, არ არის სახელმძღვანელოების, სასკოლო სახელმძღვანელოების უზრუნველყოფის
ნაწილი და ის 5.5 მილიონია იმ დროს, როდესაც 2017 წლიდან სექტემბრიდან უკვე პირველი მეექვსე კლასების სახელმძღვანელოები უნდა შემოვიდეს და როგორც სახელმწიფო თქვა, ის არ დაბეჭდა სახელმძღვანელოებს, არამედ შეისყიდეს გამომცემლობებისგან, შესაბამისად ეს თანხები ცოტა კითხვის ნიშნებს ბადებს. ანუ ზდა არის გარკვეულ ნაწილში, თუმცა კიდევ ერთხელ ვამბობ, ვაუჩერული დაფინანსების და ცალსახად არ ნიშნავს ამ სკოლებში სწავლების ხარისხის გაუმჯობესებას. ზოგადი განათლების კუთხით ჩვენ დაგეგმილი გვაქვს ეროვნული სასწავლო გეგმა, უკვე გადამუშავებული არის პირველი მეექვსე კლასის ბაზაზე, იწყება დანერგვა, დანარჩენ ორ საფუღურზე დაიწყება მისი გადამუშავება. გარდა ამისა, აქტიურად მიდის თანამშრომლობა გამომცემლებთან იმისათვის, რომ მომავალ წელს ჩვენ უკვე გადამუშავებული ეროვნული სასწავლო გეგმის შესაბამისად ჰქონდეს ახალი სახელმძღვანელოები, რაც ასევე აუცილებლად აისახება განათლების ხარისხზე. წელს უკვე დავიწყეთ, მოვამზადეთ დუალური მიდგომის, ანუ წოდებული თანისწავლე თანიმუშავე პრინციპების დანერგვა ჩვენ სისტემაში, ესეც გარკვეულ ხარჯებთან არის რა თქმა უნდა დაკავშირებული. უმაღლესი განათლების კუთხითაც დაგეგმილი არის და გაკეთებულია პროგრამების მონახაზები, მთავარი აქცენტი გაკეთდება აქ რა თქმა უნდა განათლების ინტერნაციონალიზაციაზე, ევროპული ხარისხის შესაბამისი პროგრამების შემუშავებაზე, განვითარებაზე, აი ამ ხარდაჭერის პროცესებზე. 2017 წლის ბიუჯეტის პროექტთან დაკავშირებით არსებულ შენიშნებს პასუხობენ ფინანსთა სამინისტროში. მინისტრის მოადგილის ცოტნე ყავლაშვილის განმარტებით დოკუმენტი დამტკიცებამდე მნიშვნელოვნად შეიცვლება. მის გათვალისწინებით, რომ მიმდინარეობს აქტიური წინასაარჩევნო კამპანია, სახელმწიფო ბიუჯეტის პროექტი პარლამენტში წარდგენილი არის არსებული ვალდებულებების ფარგლებში. ეს ბიუჯეტი არჩევნების შემდეგ ახალ პარლამენტთან და დამტკიცებულ მთავრობასთან ერთად გადამუშავდება და წლის ბოლოს გვექნება რეალური სურათი. ის თანახმად რესპუბლიკური ბიუჯეტის დამტკიცების ბოლოვა და 31 დეკემბერია. მისი განხილვა უკვე ახალი მოწვევის პარლამენტის დეპუტატებს მოუწევთ. საგანგაშო ფაქტი წინასაარჩევნო პერიოდში, რომელიც ქვეყნის იმიჯისთვის სერიოზული დარტყმაა. ასე გამოეხმაურა სახალხო დამცველი გივით არგამაძის მანქანის აფეთქების ფაქტს. უჩან ანუაშვილი ამბობს, რომ აუცილებელია შინაგან საქმეთა სამინისტრომ დანაშაული ცხელკვალზე გახსნას და საგამოძიებო უწყება მგონივრულ ვადას არ გადააცილოს. ომბუდსმენმა პოლიტიკურ პარტიებსაც მოუწოდა. ნანუაშვილი აღნიშნავს, რომ საჭიროა მხარეებმა გამოძიების დასრულებამდე მძაფრი განცხადებებისგან თავი შეიკავონ. შეგახსენებთ, რომ 4 ოქტომბერს პირიმზესთან ერთიანი ნაციონალური მოძრაობის წევრის გივით არგამაძის ავტომანქანა აფეთქდა. მასთან ერთად მანქანაში მისი მძღოლი იმყოფებოდა. აფეთქებამ მანქანის სიახლოვეს მყოფი მოქალაქეების დააზიანა. შინაგან საქმეთა სამინისტროს ინფორმაციით, მომხდარის ფაქტზე გამოძიება სისხლის სამართლის კოდექსის 1919 მუხლით დაიწყო, რაც დამამძიმებელ გარემოებაში განზრახ მკვლელობის მცდელობას გულისხმობს. ეს არის ნამდვილად საგანგაშო ფაქტი წინასაარჩევნო პერიოდში, განსაკუთრებით როდესაც ასეთი რამ ხდება, ნამდვილად არის ქვეყნისთვის, ზოგადად როგორც ქვეყნის იმიჯისთვის, ასევე წინასაარჩევნო პროცესებისთვის საკმაოდ სერიოზული დარტყმა. მე ვფიქრობ, რომ უახლოესი დღეების განმავლობაში შინაგან საქმეთა სამინისტრომ ცხელკვალზე უნდა გახსნას აღნიშნული დანაშაული. აუცილებელი არის ამ საქმის დროული გამოძიება, რადგან გამომდინარე იმ სიმძიმიდან, რაც შექმნა უკვე ამ სამწუხაროდ ამ კონკრეტულმა ინციდენტმა, ამ რა თქმა უნდა ამძალადობა შეუძლია ქონდეს გავლენა ზოგადად წინასაარჩევნო პროცესებზე. ამიტომაც აუცილებელია უკვე უახლოესი დღეების განმავლობაში არჩევნებამდე ამ საქმის გახსნა ცხელკვალზე. აქედან გამომდინარე მეორე მნიშვნელოვანი მოწოდება ჩვენი მხრიდან არის ის, რომ ყველას, განსაკუთრებით პოლიტიკურ ძალებს, თქვათ, თავი შეიკავონ პოლიტიკური შეფასებისგან, მიუცეთ შესაძლებლობა შინაგან საქმეთა სამინისტროს და საგამოძიებო უწყებებს, რომ საქმე უახლოესი დღეების განმავლობაში გამოიძიონ და ყველაფერს თავის სახელი დაერქვას და სწორედ პროფესიონალებს მივანდოთ ამ საქმის გამოძიება. ნებისმიერი ინსტიტუციები ამ საკითხის მოტივებთან დაკავშირებით, რა თქმა უნდა, საქმის გამოძიებას ხელს არ შეუწყობს, ამიტომ უფრო პირიქით, უფრო დაძაბავს მდგომარეობას. ჩვენი მოწოდებებით ბოლო დღეების განმავლობაში გამოირჩეოდა იმით, რომ მაქსიმალურად უნდა გაკეთდეს ყველაფერი, ყველა ძალის მხრიდან, როგორც ხელისუფლების, ასევე პოლიტიკური სუბიექტების მხრიდან, რომ შევინარჩუნოთ მაქსიმალურად ის სიმშვიდე, რომელიც წინასაარჩევნო პერიოდში არსებობდა და ამ მიზნით ყველა ღონისძიება უნდა იყოს გატარებული სახელმწიფოში. თუშეთში ახალი სარელეო სადგური დამონტაჟდა, რამაც რეგიონში ციფრული ტელემაუწყებლობის გავრცელება შესაძლებელი გახადა. სოფელ ომალოში ასევე დამონტაჟდა ახალი ციფრული მიწისზედა ღია საეთერო სატელევიზიო სადგური, რომელიც მზის ენერგიაზე იმუშავებს.
ომალოს მცხოვრებლებს საშუალება აქვთ მიიღონ შემდეგი ქართული არხების გადაცემები: პირველი არხი, მეორე არხი, აჭარის ტელევიზია. მარეგულირებელი კომისიის ინფორმაციით, თუშეთში მიწისზედა ღია საეთერო ტელემაუწყებლობა გასული საუკუნის 90-იანი წლების დასაწყისში შეწყდა. რთული გეოგრაფიული მდებარეობის და მკაცრი კლიმატური პირობების გამო სატელევიზიო სიგნალის გადამცემი მოწყობილობების ფუნქციონირება წლების განმავლობაში ვერ ხორციელდებოდა. ტელერადიო ცენტრი ციფრული სატელევიზიო ქსელის ღია საეთერო გავრცელების არეალს აფართოვებს და აგრძელებს სამუშაო პროცესს. დღეს ჩაირთო ომალოში გადამცემი, რომელიც მზის ენერგიაზე იმუშავებს და იქაურ მოსახლეობას 90-იანი წლების დასაწყისიდან ღია საეთერო მაუწყებლობა არ ჰქონდა და ეს ძალიან მნიშვნელოვანი სიახლე არის მათთვის და საზოგადოებრივი მაუწყებლის არხები, პირველი არხი, მეორე არხი და აჭარის ტელევიზია გახდა ღიად მათთვის ხელმისაწვდომი. ამ ეტაპზე სამუშაო პროცესი დაასრულა ტელერადიო ცენტრმა, რომელიც საზოგადოებრივი მაუწყებლის არხებს, პირველ არხს, მეორე არხს და აჭარის ტელევიზიას ავრცელებს. ასევე კომისიას აქვს ინფორმაცია, რომ კერძო მულტიპლექსი სტერეო პლუსი ახორციელებს სამუშაო პროცესს, რომელიც სხვა ეროვნულ მაუწყებლებს ავრცელებს. ეს აქ მის ქსელში ჩართულია 20-მდე მაუწყებელი და ვფიქრობთ, რომ უახლოეს მომავალში მოსახლეობის ამ ნაწილისთვის სტერეო პლუსის ქსელში ჩართული არხებიც იქნება ხელმისაწვდომი. გურამ დოჩანაშვილის შემოქმედებითი საღამოს ჩატარების იდეა გურჯაანის სამების სახელობის საკათედრო ტაძართან არსებულ ახალგაზრდული ცენტრ ერთობის მკითხველთა კლუბის წევრებს ეკუთვნით. ახალგაზრდებმა დოჩანაშვილის მოთხრობებზე შექმნილი საკუთარი ჩანახატები წაიკითხეს, რის შემდეგაც მწერალმა მათ შეკითხვებს უპასუხა. ღონისძიების დასასრულს გურამ დოჩანაშვილის წიგნები მწერლის ავტოგრაფით მუნიციპალიტეტის ყველა საჯარო სკოლას გადაეცა. ეს გურჯაანში უკვე მესამე შეხვედრა რა მაქვს, განსაკუთრებით ახალგაზრდობის კეთილგანწყობა, ამას თავაზიანობით არ ვიძახი, ბევრს მავალებს და ძალას მადლებს შემდგომი მუშაობისთვის და ყველას მადლობას მოახსენებ ამ შეხვედრისთვის. ჩვენ შევქმნით ჯგუფი, მკითხველთა კლუბი, რომლის ფარგლებში და რომლის საუბრის დროს დაიბადა ესეთი აზრი, რომ ჩამოვიყვანოთ ბატონი გურამ დოჩანაშვილი კლასიკოსი მწერალი, რომელსაც ძალიან დიდი ნაწარმოებები აქვს, ნაჩვენებს ლიტერატურაზე, სამშობლოზე და ჩვენი აი არსების მიზანის და ჩვენი არსებობის მიზანი სწორედ ეგ არის, რომ ახალგაზრდებამდე მივიტანოთ ლიტერატურის სიყვარული, სამშობლოს სიყვარული. ვფიქრობ დღევანდელი თაობისათვის ერთ-ერთი მოწინავე კლასიკოსი მწერალი ყავს ბატონი გურამი და თვითოული ახალგაზრდა აღრთოვანებული უნდა იყოს მისი თვითოული ნაწარმოებით და შემოქმედებით და ჩემი აზრით გურჯაანელი ახალგაზრდებისათვის დროული იყო ბატონი გურამის ჩამოსვლა, რადგან ჩემი აზრით მისი ნაწარმოებები გვეხმარება ცხოვრების სწავლაში. გურამ დოჩანაშვილი არის ქართველი ერთ-ერთი უძლიერესი კლასიკოსი და ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანია მასთან შეხვედრა. ასევე ჩვენ გვაქვს მკითხველთა კლუბი, გავეცანით მის შემოქმედებას, არაერთი წიგნი წავიკითხეთ და ახალგაზრდების თხოვნით ჩამოვიყვანთ გურამ დოჩანაშვილი და მინდა ძალიან დიდი მადლობა გადაუხადო мама ვაჟას, რომელმაც ესე დაუიწყარი დღე გვაჩუქა. მე გურჯაანის ამბენდაშია. აზად ინტუიციონი მირავუნქნე. არჩევნებში მონაწილეობა კი ჩემი როგორც მოქალაქის უფლება და მოვალეობა. ჯალაჯაინი özün seç. შენი ხმანი არჩევანია.